ბავშვობა. სოფელში გავიზარდე, მშრომელი ოჯახში და ამიტომ შრომის შედეგად ძალიან ბევრი შრომობდნენ ჩემი მშობლები, მაგრამ ხედავდი რომ გაცილებით უკეთესი ცხოვრება, კარგი ცხოვრებისკენ და მომავალი კარგისი ნამდვილად ჰქონდა ფიქრი, მაგრამ ეს თუ ბიზნესი იქნებოდა, ეს ნამდვილად არ იყო. არასდროს არ მიფიქრია მასში. პირველი ნაბიჯები ბიზნესში. პირველი ნაბიჯები ეს იყო საბჭოთა კავშირის დაანგრევის შემდეგ, ნგრევის შემდეგ, როცა 90-იანი წლების ბოლოს, როდესაც დაიწყო პირველი კოოპერატივობა, ეგრეთ წოდებული, მაშინვე ჩავერთვე ბიზნესში. თუმცა მე მაშინ სახელმწიფო სტრუქტურაშიდაც მუშაობდი და ცოტა ძნელი იყო იქედან პარალელურად ბიზნესში ჩართო, მაგრამ იყო ამის საშუალებები და ცირე დოზით ჩავერთვე უკვე ბიზნესში. კარგი ბიზნესმენის თავი თვისება. პირველი ეს არის, რომ ის ძალიან გულით უნდა იყოს ჩა უნდა უყვარდეს ის საქმე, რასაც აკეთებს. წარმატების ერთ-ერთი ძირითადი ატრიბუტი არის ის, რომ ბიზნესმენს უნდა უყვარდეს თავისი ნათქვამის სიტყვის შესრულება. წინამდებ შემთხვევაში ბიზნესი მარტო ფული არ არის. ბიზნესი არის შენი შექმნილი ავტორიტეტი, შენი შექმნილი სიტყვის ფასი და ეს გაცილებით მეც ფასობს, ვიდრე თვითონ ფული. იმედგაცრუება ბიზნესში. იმედგაცრუება თუ შეგეპარა ბიზნესში, ბიზნეს ვერ გააკეთებ. იმედგაცრუება, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობები ყოფილა, მაგრამ იმედგაცრუება ნამდვილად არ მქონია და იმედგაცრუებას მე არ მიმცემ ჩემ თავს, რომ რამე საქმეში იმედგაცრუება მქონდეს, იმიტომ რომ ბიზნესის დროს მიყვარ ძალიან დიდხანს ფიქრი, თუმცა გადაწყვეტილება შეიძლება სწრაფად მივიღო. შეიძლება დიდხანს ვიფიქრო, ну ეს დიდხანს არ არის წლები და თვეები, მაგრამ დაფიქრება მიყვარს, მაგრამ გადაწყვეტილებას ვიღებ სწრაფად. და ხშირად ეს, რა თქმა უნდა, ყოველთვის არა, მაგრამ ძალიან ხშირად ეს უკვე ამართლებს. ქველმოქმედება ჩემ ცხოვრებაში. პირველ დღიდანვე დაიწყე ქველმოქმედება. როგორც კი რამე მცირეოდენი სახსრები გამიჩნდა, იმის ზედმეტი არასდროს არ მქონია და დღესაც არ ამაქვს, რომ მე დაუშვათ ქველმოქმედება დიდი დოზით ვაკეთო, მაგრამ იმაზე მეტად ჩავერთვე ქველმოქმედებაში, რაც ეს იმ პერიოდში ჩემ ბიზნესს შეეძლო. და დღესაც ესე ვიქცევი და მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად ბევრი სუსტ მხარეს თulis, მაგრამ მე არ მიმაჩნია სუსტ მხარეს, იმიტომ რომ ქველმოქმედება ერთ-ერთი წარმატების საწინდარია ბიზნეს გარემო საქართველოში. ბაზარი გვაქვს ძალიან მცირე და ამას თუ ჩავთვლით სირთულეთ, ორი ბიზნეს დღეს ხერს ნამდვილად არავინ არ უშლის და ბიზნესის განვითარებას პირიქით ძალიან კარგი გარემო აქვს, მაგრამ თუ იმას ჩავთვლით, რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან პატარაა და ბაზარი მცირეა, აქედან ცოტა ხშირად სიძნელებიც არის ხოლმე, თუნდაც ჩვენს ბიზნესი, რასაც ჩვენებლობა და ჩვენებლობა ქვია. ბიზნესის დაწყებამდე უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ უნდა შეგვეშინდეთ, თავი ეს არის რა. უნდა იყოს უდიდესი მონდომება და სიყვარული იმ საქმესაც, რასაც იწყებ, აუცილებლად გამოგივა. ფული არის. ფული წარმოადგენს დღეს საშუალებას, რომლითაც მე შემიძლია ჩემი მიზნები, კარგ მიზნებზე მაქვს საუბარი, რომ ეს განვახორციელო. ეს არის ფული და ფულის საშუალებით შენ შეგიძლია, რომ შენი სურვილები დახმარების იქნებეს თუ შენი ცხოვრებაში რამის გაკეთების, ამის საშუალებით გააკეთო. მიუღებელია. სიტყვის გატეხვა, რამის შეპირება და შემდეგ შეუსრულებლობა, ეს მიუღებელია ნამდვილად ბიზნესისთვის და მომაკვდინებელია, მე ასე ვიტყოდი, მომაკვდინებელია, რამე თუ როგორც კი ამას იწყებს ბიზნესმენი, იმის ბიზნესი იქ მთავრდება. თანამშრომლებთან ურთიერთობისას. თანამშრომლებთან ურთიერთობაში როგორც კაცრი ვარ, ასევე ძალიან მობიერი ვარ. კაცრი ვარ იმ შემთხვევაში, რომ მათ მაინცია, რომ ჩემთვის ავტორიტეტი არსებობს მხოლოდ ერთი რამ: საქმისადმი, სიყვარული და პროფესიონალიზმი. სხვა კრიტერიუმი ჩემში არ არსებობს. ჩემი შვილიც რომ იყოს და ჩემი შვილი ჩემ ბიზნესში მუშაობს, მე იგივე მოთხოვნა მაქვს მის მიმართ, როგორც ჩვენებისმიერით ჩემ თანამშრომლის მიმართ. ამიტომ მე ჩემ თანამშრომლებს მათ უნდა გითხოთ, მაგრამ მე არ ამგონია, რომ მათ ზულვეთ პირიქით უყარვართ, იმიტომ რომ მე არასწორად არასდროს ვინმეს შენიშვნასაც არ მივცემ. თუმცა შენიშვნები ხშირად არის ხო. რა აქვს უარყოფითი ბიზნესმენის სტატუსი?
როცა ბიზნესმენი ხარ, ყველა გიყურებს ისე რომ ესე იგი ყველა ითხოვს შენგან ყველაფერს და ხშირად გული გიცრუდება იმაზე რომ ყველას ვერ ეხმარები და ყველას ვერ უკეთებთი რაც მას თქვენგან მოითხოვენ და ამიტომ შენ გული გტკივა და გარკვეულწილად ეს ძალიან ცუდია რა შენ აფასებ შენ შესაძლებლობებს და იმ შესაძლებლობების ფარგლებში მოქმედებ მაგრამ სხვები ამას ვერ აფასებენ და გარედან გიყურებენ როგორც თითქოს დაულეველ ზღვას და ეს ეგრე არ ნამდვილად არ არის ყოველი თეთრი ყოველი ნაშოვი კაპიტალი ეს ძალიან დიდი შრომის და თული შრომის შედეგად მიიღწევა. მოტივაციას მაძლევს. დღევანდელი გაკეთებული საქმეები, თუნდაც ქველმოქმედებაში, თუნდაც ჩემი კაპიტალის შექმნაში, ახალი სახლების მშენებლობაში, ეს ყველაფერს მოტივაციას მაძლევს. გადაწყვეტილების მიღებისას. შემიძლია ერთი მაგალითი მოგიყვეთ, ჩემი ცხოვრებიდან, როდესაც მე სულ დაახლოებით 15 წუთში მივიღე გადაწყვეტილება და მან დაახლოებით ერთი ამ 15 წუთის გადაწყვეტილებამ დაახლოებით 300-400000 დოლარი მოიგო. ერთ სიტყვამ. იმიტომ რომ შემოვიდა ადამიანი, რომელიც შემომთავაზე ერთი ადგილის ყიდვა, რომელიც მე იმ პერიოდში საერთოდ არ ფიქრობდი ამის ყიდვას, მაგრამ როცა გავერკვე რა იყიდებოდა, აი 15 წუთში მივიღე გადაწყვეტილება. მე დავტოვე ამ ორგანიზაციაში და სულ 15 წუთის შემდეგ თუ 9:30 საათის შემდეგ, არ ვიცი, მას მივიდა მეორე კლიენტი, რომელიც გაცილებით უფრო ძვირად ყიდდა. სამი თვის შემდეგ მე ნამდვილად არ იყო ჩემი სფერო ეს საქმე და მე სამი თვის შემდეგ ეს გავყიდე 400000 დოლარით მეტად ვიდრე ვიყიდე. დღეს რომ თავიდან ვიწყებდე ბიზნესს, ახლა ამ გამოცდილებით რა თქმა უნდა სხვა გზას გავევლინდი. მაგრამ იმ პერიოდში ხელა გამოცდილება არ მქონდა და ალბათ იგივე გზა მომიწევდა რომ დამწყები ვიყო. ამიტომ აი ესე ვერ გადავხედავ. დღევანდელი გამოცდილებით რა თქმა უნდა სხვანაირად დავიწყებდი.